დღეს არის 5 სექტემბერი, ვაგზელებ პროექტ საქართველოს ზეპირსიტყვიერი ისტორია. ვართ ძალიან საინტერესო კომპონენტზე, რაც არის ევროპის საბჭოსთან საქართველოს დაახლოება და მასში გაწევრიანება და ყავს ისევ ზურაბ ნოღაიდელი სტუმრად, ჩვენი უცნობი რესპონდენტი. დიდი მადლობა ბატონ ზურაბ, რომ მხარს უჭერთ ჩვენ პროექტს. და ეს თავისთავად იყო ძალიან მნიშვნელოვანი წლები საქართველოს განვითარებისთვის და მათ შორის აი ეს კომპონენტი, ჩვენი დაახლოება ევროპის საბჭოსთან და გაწევრიანება შემდგომ 99-ში ძალიან მნიშვნელოვანი იყო საქართველოსთვის, ძალიან სხვადასხვა ასე ვთქვათ გადასახადიდან. თქვენ ძანდებოდით საქართველოს პარლამენტის დეპუტატი 92-ში არჩეული, შემდეგ 95-ში და რაც ძალიან მნიშვნელოვანია 95-დან 19-მდე, ანუ ამ პარლამენტის მოქმედების პერიოდში თქვენ იყავით ბატონ ზურაბ ჟვანიას მარჯვენა ხელი, მისი სამდივნოს უფროსი, მისი ოფისის უფროსი. და ბატონი ზურაბი იყო საკვანძო ფიგურა, რომელიც ასე ვთქვათ იყო იდეოლოგი მთავარი ამ პროცესის და ამიტომ თქვენი შეფასებები ჩვენთვის განსაკუთრებულად ღირებულია. დიდი მადლობა, რომ იღებთ მონაწილეობას ამაში და ვიდრე დავიწყებდით ამ ძირითად საკითხებზე საუბარს, მინდა უფრო ზოგადი კითხვა დაგისვათ. საერთოდ 90-იან წლებში ევროპის საბჭოში მიმდინარეობდა ბჭობა იმის თაობაზე, თუ რას წარმოადგენს ევროპის საზღვრები საერთოდ და თავსდება თუ არა ამ საზღვრებში სამხრეთ კავკასია თავისი სამი სახელმწიფოთი. როგორ გაიხსენებთ ამ დისკუსიებს და იღებდა თუ არა ამ დისკუსიებში მონაწილეობას საქართველოს მთავრობა მაშინ და რა ხარისხით? ბუნებრივი დისკუსია იყო ერთი მხრივ ევროპას, ევროკავშირზე ვისაუბროთ ამ შემთხვევაში, ან თქვათ ევროპის საბჭოზე, უნდოდა რომ ჰქონდა ასეთი სურვილი, თქვათ ეს ევროპის კონტინენტი საზღვრები რაღაცნაირად ერთხელ და სამუდამოდ დადგენილიყო და თქვათ რაც შეიძლება ნაკლებად გავრცელებულიყო კიდე სად. მესმის ახლა ეს მათი სურვილი, რომ გავთავებლად ვერ გაგრძელებოდა ეს ევროპის ვერ გაფართოვდა, გავთავებლად ვერ გაფართოვდა ეს. მაგრამ მეორე მხრივ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი ევროპული იდენტურობის დამტკიცება ევროპისთვისაც და ჩვენთვისაც. კიდევ ერთხელ შეხსენება მთელი მსოფლიოსთვის, ვინ ვართ ჩვენ და საიდან მოვდივართ და სად უნდა მივიდეთ, სად არის ჩვენ ვთქვათ საბოლოო ადგილი. და ჩვენ ძალიან კაფიოდ ჯეროდა და ვფიქრობ, რომ საქართველოს ხალხს და საქართველოს მოსახლეობას ეს არჩევანი დიდი ხნის წინ ქონდა გაკეთებული, ვთქვათ, ვიდრე შეიძლება შესაბამის მთავრობის ამ პერიოდის განმავლობაში. და საქართველოს პარლამენტის როლი, ზურაბ ჟვანიას როლი ევროსაბჭოში გაწევრიანებაში იყო ძალიან დიდი, იმიტომ რომ მთელი ეს ინიციატივა უკვე პრაქტიკულად იმ დროს პარლამენტში იყო განმოს. პარლამენტი იყო აი ამ პროცესის, ამ ორგანიზაციული პროცესის და ამ პოლიტიკური პროცესისას თუგნებავს აი ფუნდამენტალური მთავარი კომპონენტი. რომ მეტიც თუ ნახავ ახლა შენ მაშინდელ გინდა სახელმწიფო დეპარტამენტის, ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის შეფასებებს, გინდა ევროკავშირის ქვეყნების, ამ მთლიანად ევროკავშირის ხელმძღვანელი ორგანოების, ნუ დღეს რაც ევროკავშირის საბჭოა, სხვა სტრუქტურები იყო შეფასებებს თქვა საქართველოზე, ძალიან კაპიოდ დავინახავთ, რომ საქართველოს პარლამენტის შეფასება, როგორც საქართველოში დემოკრატიული ფორპოსტის შეფასება, ბევრად უფრო მაღალი იყო, ვიდრე საქართველოს მთავრობის შეფასება მაშინ. ჩვენ ახლა ეს მნიშვნელოვანწილად წვიდა, თქვათ, უმრავლესობას მაშინდელს, პარლამენტის უმრავლესობას, იმიტომ რომ თქვათ, ერთი მხრივ დადებით შეფასებას აძლევდნენ პარლამენტს და მეორე მხრივ ძალიან უარყოფით ხანდახან შეფასებას მთავრობას, და ჩვენს რაში გჭირდება და რამ უნდა ითქვას, რომ ახლა ამაში საკმაოდ დიდი აზრი სამწუხაროდ. საქართველოს პარლამენტი ევროპულობის თვალსაზრისით ბევრად უფრო წინ იყო, ვიდრე საქართველოს მთავრობა მაშინ და ახლა შენ ეს ყველაფერი ასევე კარგად გახსოვს. მახსოვს მაშინ სახელმწიფო დეპარტამენტმა გამოუშვა ერთი მორიგი მოხსენება, რომელზეც ჩვენ საპასუხო პოზიცია ჩამოვაყალიბე და დაახლოებით ასეთი იყო, მთავრობის შეფასება იყო უარყოფითი, პარლამენტის კარგი და ოპოზიციის კიდევ უფრო უკეთესი იმ მომენტში. ხო და ჩვენი კამათი იყო ამის შესახებ, რომ გასაგებია opposition is outstanding, რომ გამიმეორებთ მაშინდელი ასე შეფასება, რომ გასაგებია მთავრობამ თუ არა პარლამენტის უმრავლესობა მოწყობა დაიმსახურა მას ამდაგვარი შეფასება. ხო, ეს იყო ჩვენი საპასუხო არგუმენტი, მაგრამ ნუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოს ევრო საბჭოსკენ სტრაფისთვის. ხო, თან ეს ის პერიოდია, როდესაც ფაქტიურად ჩამოყალიბდა საქართველოს პარლამენტარიზმი, საქართველოს პარლამენტარიზმის ტრადიციები, დაწყებული დღის წესრიგიდან, დღის წესრიგის ფორმირებიდან.
კლუბის გამართოს ხდომა, რომელ დღეებში იყო საკომიტეტო მოსმენები, ეს ყველაფერი ზურაბჟვანიას ხელმძღვანელობით ცხადია და საბოლოო ჯამში მისი გადაწყვეტილებით იყო აი ორგანიზებული 95-96 წლებში. აი ეს ის პერიოდია, როდესაც საქართველოში პარლამენტარიზმი და პარლამენტარიზმის ტრადიციები დაიბადა ორგანიზაციულად და შინაარსობრივად. სხვადასხვა ქვეყანასთან მეგობრობის ჯგუფები, ამ მეგობრობის ჯგუფებში პოზიციის მონაწილეობა, თქვათ ის რომ კომიტეტის შემადგენლობა სხვა ქვეყნების მსგავსად კი არ შეიძლება, მაგალითად კომიტეტის თავმჯდომარე აუცილებლად უმრავლესობის წარმომადგენელია, რომ კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე ერთ-ერთი აუცილებლად ოპოზიციის წარმომადგენელია, რომ უმრავლესობა უმრავლესობით უნდა იყოს ყველა კომიტეტში წარმოდგენილი, რომ ყველა კომიტეტში აუცილებლად უმცირესობაც რომ უნდა იყოს წარმოდგენილი. აი ეს პრინციპები ყველაფერი ფაქტიურად შეიქმნა 95 წლის პარლამენტში. არაფერი არ დაგვარი 92 წლის პარლამენტში არ იყო. ამან ძალიან დიდი როლი ითამაშა საბოლოო ჯამში იმაშიც, რომ სწორედ პარლამენტი და პარლამენტის თავმჯდომარე ზურაბჟვანია იყო წამყვანი ფიგურა ევროსაბჭოსთან მოლაპარაკებებში და რომ საერთოდ პარლამენტი იყო მთავარი ორგანიზმი, ორგანიზაცია, მთავარი სტრუქტურა საქართველოში ევროსაბჭოში გაწევრიანებაში, შეიძლება ასე ითქვას, მთლიანად თავიდან ბოლომდე უმრავლესობაც და ოპოზიციაც. ესეც მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო და მე ვფიქრობ, რომ ის რომ ჩვენ ყავდა სწორედ ასეთი პარლამენტი 95-99 წლებში, ამან ითამაშა გადამწყვეტი როლი იმაში, რომ საქართველო 99 წლის ბოლოს ევროსაბჭოს წევრი გახდა. მე ამაში ვარ სრულიად დარწმუნებული. იმიტომ რომ ამით, სწორედ აი ამით გამოჩნდა ორგანიზაციულად საქართველოს ევროპული არჩევანი. რომ არის მთავრობა, არის უმრავლესობა, არის ოპოზიციაც, მას თავისი როლი აქვს, უმრავლესობას თავისი როლი აქვს, რომ მიდის საკითხებზე მსჯელობა და ასე შემდეგ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი იყო საქართველოში. ანუ ესე იგი ევროპის საბჭომ დაინახა რა საქართველოს პარლამენტის 95-99 წლების პარლამენტში ევროპული ყაიდის ინსტიტუციური მოწყობა და შესაბამისი კულტურა. ანუ ესეც იყო გადამწყვეტი. ესეც არის, ეს იყო ჩემი აზრით გადამწყვეტი მომენტი, იმიტომ რომ სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით ფაქტურად ალბათ საქართველო იყო ერთადერთი, კი რა თქმა უნდა, საპარლამენტო მსჯელობა მიდის ევროსაბჭოზე, ასე ვთქვათ, მაგრამ ევროსაბჭოში გაწევრიანება მანდ როგორც წესი მთავრობის პრეროგატივაა. მხოლოდ საქართველოში იყო ევროსაბჭოში გაწევრიანება პარლამენტის პრეროგატივა. შეიძლება ასე ითქვას, კი ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაც აქვს თავისთავად ნათელია და მაშინ მაგო პარლამენტი მონაწილეობს, მაგრამ და მთელი ფორმალური პროცესიც კი ფაქტურად პარლამენტზე იყო მაშინ გადასული და მე ვფიქრობ, რომ ამან ითამაშა ძალიან მნიშვნელოვანი როლი მაშინ, ამაში სრულიად ვარ დარწმუნებული. მე არც ვფიქრობ, რომ ფიქრობ რა და დანამდვილებით ხედავდი ამას ყველაფერს, რომ ზურაბჟვანიასთვის ეს იყო ნომერი პირველი პრიორიტეტი, ვთქვათ, საგარეო პოლიტიკური მომენტში და ვთქვათ, ედვარდ შევარდნაძისთვის ეს ნომერი პირველი პრიორიტეტი არ იყო საგარეო პოლიტიკაში ახლა. ალბათ ზუსტად ამიტომ 95 წლის 12-47 რეკომენდაციით ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეამ მიიღო გადაწყვეტილება იმის თაობაზე, რომ მომავალში ეს სამი სახელმწიფო სამხრეთ კავკასიის შეიძლება გამხდარიყო ევროპის საბჭოს წევრი. კი, მე ვფიქრობ, რომ საქართველოს პარლამენტმა აი მისმა ინსტიტუციონალურმა მოწყობამ, სწორედ მისმა ევროპულობამ ითამაშა ძალიან მნიშვნელოვანი თუ გადამწყვეტი როლი არა იმაში, რომ ევროსაბჭომ გადაწყვიტა, რომ ევროსაბჭოს საზღვარი, როგორც მინიმუმ, ანუ ევროპის საზღვარი ამ გაგებით არ მთავრდება შავი ზღვის წინ და არამედ მთავრდება კასპიის ზღვის წინ. აღმოსავლეთ არა, დასავლეთ ნაპირი. ხო. ეს ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იყო, რომელმაც განაპირობა შემდგომში საერთოდ საქართველოს განვითარება და მისი ევროპული და ევროატლანტიკური არჩევნები, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ანუ ესე იგი მიუჩინას ადგილი საქართველოს, ასე ვთქვათ, ევროპის პოლიტიკურ სივრცეში. კი. და ნამდვილად. ესე იგი ეს გადაწყვეტილება ევროპის დასავლეთის პოლიტიკურ სივრცეში ნამდვილად ჩემი აზრით ეს იყო ფუნდამენტალური მომენტი. იმიტომ ამის შემდეგ, ну ფაქტურად შეიძლება ასე ითქვას, რომ 92-95 წლებში თავარი საგარეო პოლიტიკური მონაწილეებისთვის ამერიკის შეერთებული შტატებისთვის პირველ რიგში და ევროკავშირისთვის მეორე რიგში საქართველო იყო შევარდნაძე. და 95 წლის შემდეგ საქართველო მარტო შევარდნაძე არის.
ეს მნიშვნელოვანი ფაქტორია. შეიძლება კონდეს ახლა ამერიკის თქვა საერთოდ ლაპარაკობ თითქოს შეიძლება კონდეს ძალიან მნიშვნელოვანი ინტერესი საქართველოსში, მაგრამ თუ ეს პირობითა ჩენერთ მხოლოდ და მხოლოდ ერთ სტრატეგიულ პარტნიორს ეხება ამ შემთხვევაში და იმაზე ხარ თქვა კონცენტრირებული შენ არ მიიღებ ამ თქვა სტრატეგიულ გადაწყვეტილებებს ამ შემთხვევაში ქვეყანაზე მთლიანობაში არის თუ არა თქვა ეს შენი პოლიტიკური პარტნიორი შეიძლება ის იყოს სამხედრო პარტნიორი, შეიძლება იყოს ეკონომიკური პარტნიორი, მაგრამ იყოს თუ არა ის შენი პოლიტიკური პარტნიორი, ამისთვის ერთი ადამიანი საკმარისი არ არის. ამისთვის საჭირო ინსტიტუციონალური მოწყობა და ინსტიტუციონალური თანამშრომლობა და ამაში 95 წლის პარლამენტმა, 95-99 წლის პარლამენტმა ითამაშა გადამწყვეტი როლი, იმიტომ რომ ეს პარლამენტი იყო საქართველოსი დემოკრატიის ფორპოსტი. კეთილი, დაიწყო პროცესი ჩვენი გაწევრიანების ევროპის საბჭოში. თუ გახსოვს ზურა, როგორ იყო ინსტიტუციონალურად მაინც მოთხენ აღნიშნე, რომ განსაკუთრებული როლი არ ჰქონდა პარლამენტ საპარლამენტო დელეგაციას, რომელიც მუშაობდა ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეასთან, მაგრამ ინსტიტუციონალურად როგორ იყო მოწყობილი ეს ამაზე ცოტა ჩვენ ხალხად სადია ევროსაბჭოს დელეგაცია, რომელიც მაშინაც მრავალფეროვანი თვალსაზრისით წარმოდგენილი იყო ხალხია, როგორც უმრავლესობა ისე საპარლამენტო ოპოზიცია დელეგაციას ლანა ოგუბერიძე ხელმძღვანელობდა, როგორც თქვა იმავდროულად უმრავლესობის ლიდერი და ამით ციყო მაჩვენები, რომ ეს ჩვენთვის მნიშვნელოვანი პრიორიტეტი იყო. დაწყებული აი ამ პიროვნული ურთიერთობებით, თქვა იმ ადამიანების მონაწილეობით, რომლებიც ცხოვრებაზე საუბრობდნენ და დამთავრებული ყველა დაცალკეული კომპონენტით ეს ყველაფერი იყო ძალიან მნიშვნელოვანი. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არანაირი ეს პერსონალური შარმი არ იყო იმდენად მნიშვნელოვანი, რამდენადაც ის, რომ საქართველოს პარლამენტი იყო საქართველოს დემოკრატიის ფორპოსტი და რომ ყველა ხედავდა, რომ საქართველოს მომავალი დემოკრატიაა და საქართველოს მომავალი არის დასავლური პოლიტიკური ინსტიტუციონალური დემოკრატია. ეს იყო მნიშვნელოვანი. ჩვენ ვერ მიაღებინებ ხალხს ამ გადაწყვეტილებას რაღაც სხვა კუთხით. იმიტომ რომ არანაკლები ევროპული გეოგრაფიული თვალსაზრისით ქვეყნებია ჩვენს ჩრდილოეთით. რა თქმა უნდა, საქართველოს პარლამენტის ეს განსაკუთრებული როლი და მისი პროგრესულობა ალბათ იყო შეფასებული იმ დელეგაციების მიერაც, რომლებიც ჩამოდიოდნენ ევროპის საბჭოდან. თავისთავად საქართველოში, ხო, მაგალითად ევროპის საბჭოს ხელმძღვანელები, დელეგაციების ხელმძღვანელები, შესაბამისი ასე ვთქვათ, რეპორტიორები, რომლებიც საქართველოს მუშაობენ. აი ამ ხალხის განცხადებებს რა მნიშვნელობა ჰქონდა და მათ დამოკიდებულებას აბრუნებს? ცხადია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, პერსონალური როლი ამ ადამიანების ან ქართული დელეგაციის პერსონალური როლი, შარმი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მნიშვნელოვანია, მაგრამ მაინც სრულიად არ დარწმუნებული, რომ პარლამენტის ინსტიტუციონალური როლი იყო გადამწყვეტი იმაში, რომ ევროპა საქართველოს, ის კი არა რომ ჩვენ ევროპაზე, არამედ რომ ევროპა ევროსაბჭოს საქართველოზე გააკეთა არჩევანი, რომ ეს ევროპის და ევროსაბჭოს ნაწილი. ეს იყო ფუნდამენტალური გადაწყვეტილება. ხო, ჩვენ მოვიტყუებთ თავს, რომ თქვა რაღაც რომელიმე ჩვენგანის პერსონალურმა შარმა ითამაშა განსაკუთრებული გადამწყვეტი როლი. ხალია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი როლი ითამაშა. ამაზე საუბარი არ მაქვს, მე ეს ამაზე 200-ზე არ არსებობს, მაგრამ რომ არ ყოფილიყო პარლამენტი ისეთი, როგორიც იყო, ინსტიტუციონალურად კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ იმ დროს 95-99 წლის პარლამენტმა დააარსა საქართველოს პარლამენტარიზმი და ყველაფერი ეს დღემდე გრძელდება. პრაქტიკულად მაშინ ჩამოყალიბებული სისტემა დაწყებული ფორმალური კალენდრიდან, თქვა როდის უნდა შეიძლებოს და რომელ საათში პარლამენტი ბიურო და ყველაფერი დღემდე ფუნქციონირებს და ძალიან ვამაყობებით, რომ აი ამ ორგანიზაციული საკითხების შემუშავებაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი როლი მაქვს ნათამაში დაწყებული კალენდრის შექმნიდან და დამთავრებული კალენდრის პროექტის შექმნიდან და გაგრძელებული ყველა სხვა საბრძოლის უნდა იყოს პარლამენტის შექმნა, რომ ერთი კვირა სხდომები უნდა იყოს, მეორე კვირა არა, ერთ ორ მანამდე იყო დღეს შევიკრიბებოდით, ხვალ შევიკრიბებოდით, 92-95 წლის პარლამენტზე ვსაუბრობ, დღეს იყო შეკრება, შეიძლება ხვალ არ ყოფილიყო ეს შეკრება, არ იყო არანაირი წესი, არანაირი ფორმალური ეს ვთქვათ პროცედურა, ვთქვათ აქ რა უნდა მომხდარიყო და ასე შემდეგ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანი. შენ უნდა კონდეს
თავიდან ბოლომდე სუსტად დარეგულირებული ყველაფერი დაწყებული იმით, რომ ოპოზიციას კონდეს ცხადია უნდა თავისი აზრის გამოთქმის საშუალება დამთავრებული იმით, რომ რაღაც მომენტში ეს აზრის გამოთქმები უნდა დამთავრდეს და შენ შეგეძლოს გადაწყვეტილების მიღება. ამ შემთხვევაში შეგეძლოს შენმა კონდეს ძალიან კარგად ჩამოყალიბებული დღის წესრიგი, ორგანიზაციული დღის წესრიგი ახლა რა არის, ნარსობრივი თქვა, როდის აკეთებ ამას სულ ყველაფერს თქვა, როგორ მიიღება კანონი, იმიტომ რომ მანამდე ვთქვათ, შეიძლება და კანონი მიღებულიყო ერთი დღის განმავლობაში და ვთქვათ, პირობითად არანარი ამის შეზღუდვა არ იყო, არანარი კონკრეტული წესი, როგორ უნდა ემუშავა პარლამენტს და ეს ყველაფერი 95-99 წლების განმავლობაში ჩამოყალიბდა და რომ ჩამოყალიბდა ეს კი არაა მნიშვნელოვანი, რომ დღესაც ეს წესი მუშაობს. ამის მერე გასულია დაწყებიდან 24 და 99 წლიდან 20 წელი და დღეს ორგანიზაციულად მასშტაბით შექმნილი სისტემით და წესით მუშაობს საქართველოს პარლამენტი. ეს არის ჩემი აზრით ფუნდამენტალური მნიშვნელობის საკითხი საქართველოს ევროსაბჭოში გაწევრიანებისთვის. ევროსაბჭო ნახა, დაინახა, რომ საქართველოში იქნება აუცილებლად დემოკრატია, ჩვენ არ გვაქვს უმაღლესი საბჭოები და უმაღლესი საბჭოს პრეზიდიუმები. როგორც ეს საბჭოთა კავშირის დროს იყო და როგორც ეს სამწუხაროდ ჩვენს ირგვლივ ბევრგან კვლავ არის. ჩვენ გვაქვს ფუნქციონირებადი პარლამენტი. ჩვენ გვაქვს პარლამენტი, რომელიც არის მრავალმხრივი, რომელიც გამოთქვამს აზრს ყოველთვის ყველა საკითხზე, რომელშიც წარმოდგენილია საქართველოს პოლიტიკური პოზიცია თავიდან ბოლომდე მისი განვითარების ყველა ეტაპზე. და ამიტომ ეს იყო ფუნდამენტალური საკითხი, კიდევ ერთხელ გადამწყვეტი სრულად ვარ დარწმუნებული იმაში, რომ ევროსაბჭომ თქვა საქართველო ევროპაა. თო ჩვენ ამას დიდი ხანია ვიცით, ჩვენ ამას ზუხან საბას დროიდან ვიცით. კი, მაგრამ ის რომ აი რაც თქვენ ზურათად სწორედ აღნიშნეთ, რომ მაშინ ჩამოყალიბებული წესებით დღემდეც პარლამენტი მუშაობს, მიუხედავად იმისა, რომ რამოდენიმეჯერ მოხდა პოლიტიკური ელიტების ცვლა, მიუთითებს იმაზე, რომ სისტემური ინსტიტუციონალური კარგად დახვეწილი გადაწყვეტილებები იყო მაშინ მიღებული და ეს ასე ვთქვათ, ეს მდგრადობა ამ პროცესს ამას ადასტურებს ძალიან. რა თქმა უნდა, ამაში არ დაგეთ დიდი მონოპოლია, საერთოდ სახელმწიფოში არის დიდი მონოპოლია, ანუ მხოლოდ პარლამენტარიზმის თვალსაზრისით. ბატონზურაბ, დაახლოების და გაწევრიანების პროცესში თავრობასაც ევალებოდა გარკვეული რეფორმების გატარება. აი ეს მოთხოვნებიც იყო. როგორ შეაფასებდით მაშინ, აი მაშინდელი თავრობის მუშაობას ამ თვალსაზრისით? და რეფორმების გარდა თავისთავად ახლა მარტო ვთქვათ პარლამენტის პროგრესით და პარლამენტის ინსტიტუციონალიზაციით ევროსაბჭოში გაწევრიანება ვერნახ ხორციელდებოდა. საქართველო ამ პერიოდის განმავლობაში ეს იყო საქართველოს განვითარებაში ერთ-ერთი ყველაზე ნაყოფიერი პერიოდი. როგორც ეკონომიკური განვითარების, ეკონომიკური რეფორმების, ისე პოლიტიკური რეფორმების თვალსაზრისით და ცხადი ამაში მთავრობის როლი დიდი იყო. უფრო მეტიც სამწუხაროდ ეს პერიოდი უფრო ნაყოფიერი იყო, ვთქვათ 99-2003 წლების პერიოდი ჩევარდნაძის მთავრობის ისტორიაში. ძალიან საწყისი წერტილი ძალიან დაბალი იყო, მაგრამ ამის მიუხედავად ჩვენ თითქმის 3 წელი ზედიზედ ეკონომიკის ორნიშნას ზრდა ჰქონდა, თუმცა ახლა რეალურად კაცმან უთქვას ბევრად უფრო მეტის მიღწევა იყო აუცილებელი და შესაძლებელიც, მაგრამ მოხდა ის რაც მოხდა, ნებისმიერ შემთხვევაში პროგრესი იყო თვალსაჩინო. ჩვენ ასე ვერ ვიტყვით, ახლა დღეს ხშირად უნდა ბევრს თქვას, რომ თითქოს ზოგი იტყვის, რომ საქართველო დაიწყო 2003-დან ან 4-დან, ზოგს გონია, რომ კიდევ უფრო მერე ან ზოგს გონია, რა საქართველოს სულ იყო და ნებისმიერმა წელმა და ჩვენს წინაშეყვადრაზეც გითხარიმე ეს, ჩემი შეხედულება ითამაშა როლი იმისთვის, რომ შემდგომი პერიოდიც ყოფილიყო ნაყოფიერი. კი, რა თქმა უნდა, 95 წლის ბოლოსთვის საქართველოს ეკონომიკური მდგომარეობა ძალიან რთული იყო. როდესაც ჩვენ მივიღეთ და პარლამენტის წევრი ვარ, მაშინაც 95 წლის ბიუჯეტის პირველი წელი იყო, როდესაც ჩვენ საერთოდ ბიუჯეტი მივიღეთ, თელი ბიუჯეტი 100 მილიონი ლარი იყო. და მათ შორის 50% ეროვნული ბანკის სესხი იყო. ანუ საკუთარი შემოსავლები სულ 59 მილიონი ლარი იყო. რომ წარმოვიდგინოთ მასშტაბი პრობლემის, რა ჩვენ ამ დროს საქართველოში გვაქვს, მაგრამ ამის გარეშე, ამ მიღებული პირველი ბიუჯეტის გარეშე მეორეც არ იქნებოდა, მე მესამეც არ იქნებოდა, მე მეოთხეც კი. ბევრად უფრო მეტი უნდა გაკეთებულიყო, ძალიან ბევრი შეცდომა იყო ცხადია დაშვებული. საქართველო არ უნდა ყოფილიყო თავისი პოტენციალით მდგომარეობაში, რაშიც ჩვენ
ან მაშინ ვიყავდით თუნდაც ახლა ვარ და ბევრად უფრო წინ უნდა ვიყოთ წაწეული, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში პირველ ნაბიჯის გარეშე ის მეორე ძალ არ არსებობდა. აი ამ პროცესის ხელშეწყობის მიზნით რამდენდაც მე მახსოვს ევროპის საბჭო ახორციელდებოდა გარკვეული დახმარების პროგრამებზე, საწყობდა სემინარებს, სიმპოზიუმებს, ტრენინგებს და ასე შემდეგ. რამდენად მნიშვნელოვანი იყო ეს დახმარების პროგრამები ევროპის საბჭოსთან დაახლოების თვალსაზრისით და თუ გამოყოფთით რომელიმე ქვეყნების ჯგუფს ან რომელიმე ქვეყანას, რომელიც განსაკუთრებული აქტიურობით გამოირჩეოდა ამ პროცესში? მართალ რომ გითხრა, ახლა მე თვითონ ვშუალოდე, ვთქვათ, ევროსაბჭოს დელეგაციაში, ევროსაბჭოს ესეო შეხვედრებში მე მონაწილეობას ვიღებდი პოლონ ბოლო ზურაბჟვანიასთან ერთად. შესაბამისად დანარჩენ სხვა პროცესებს ასე კარგად არ ვიცნობდა, ამიტომ ახლა არ მინდა რამე შემეშალოს და შეიძლება თქვა რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი დახმარების პროცესი იყო, რომელსაც მე კარგად არ ვიცნობ, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, მე ვიყავი ამ საქმეში ჩართული ორ ნაწილში, ყოველთვის როგორი უნდა ყოფილიყო თქვა პარლამენტი ორგანიზაციულად და მის აისბერგში თუ როგორ მიდიოდა ზურაბჟვანიას დონეზე შეხვედრები ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის და ევროსაბჭოს ხელმძღვანელობასთან. სხვა ყოველთვის ამ აისბერგის ქვედა და ზედა ნაწილის გარდა შუაშიც ძალიან დიდი სამუშაო მიდიოდა თავისთავად და მე ახლა ამ საქმეს კარგად არ ვიცნობ და ვინც იცნობს ალბათ იმასთან ჯობია ამ თემაზე ლაპარაკი. მე არ ვიცნობ ამ დახმარების პროგრამებს კარგად. მაშინ მინდა გითხოთ ზურაბჟვანიასთან დაკავშირებით კონკრეტულად. თქვენ ესწრებოდით შეხვედრებს ზურაბჟვანიასთან? ყველას. ყველას. აი მის შეხვედრებს სულ ხო. აი რა რომელი შეხვედრა დაგამახსოვრდათ ყველაზე მეტად ევროპის საბჭოს რომელ ხელმძღვანელთან ან რომელ რა შეხვედრას გამოარჩევდით აი თეგრის შეხვედრების რიგიდან? ამ შეხვედრების რიგიდან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი სტუმრობა ლენი ფიშერთან, ლენი ფიშერის სტუმრობა საქართველოში და ამის შემდეგაც თქო სრულიად და საბოლოოდ ჩამოყალიბება იმაში რომ საქართველო ევროპა. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს პირველი პერსონალური შარმი, ორივე ვიზიტის, იქაც ჩასვლის და მისი აქ ჩამოსვლის, მაგრამ კიდევ ერთხელ მეორე მაინც მნიშვნელოვანი იყო თავად და გადამწყვეტი იყო, რომ ზურაბჟვანიას ხელმძღვანელობით პარლამენტი იყო ასეთი ინსტიტუციონალური სტრუქტურა საქართველოს, თუმცა ამ ვიზიტებს ჰქონდა ძალიან დიდი მნიშვნელობა, ვთქვათ, რაზე მიდიოდა საუბარი, როგორ მიდიოდა საუბარი, რა იყო თქვა ჩვენი გამოსვლები და ასე შემდეგ. ევროსაბჭოს წევრობის საკითხებზე ვიდეოდა მსჯელობა და პარალელურად ჩვენ მქონდა SNG-ს საპარლამენტო ასამბლეა და შესაბამისად ზურაბჟვანიასი გამოსულა და წინასაღამოს გვაქვს მსჯელობა. შესაბამისად ეს ალბათ პეტერბურგში ხდება, შეიძლება სხვა გამარ, მაგრამ ალბათ უფრო ძირითადად პეტერბურგში და მსჯელობთ ახლა რომ აი როგორი უნდა იყოს ჟვანეს გამოსულა ახლა აი ამ მომენტშიც არ ყოფილა გამოსულა, რომლის ზურაბჟვანიას გამოსულა ამ პერიოდის განმავლობაში, სადაც არ უნდა ყოფილიყო საგარეო გამოსვლაზე ლაპარაკობ, რომლის შექმნაში უშუალო მონაწილეობა არ მიიღოს და მსჯელობთ ახლა იქაც რომ რა უნდა თქვა და ავუაროთ ჩვენ გვერდი თუ არა გვეკითხება ახლა ზურაბჟვანია, თქვათ, სხვა საკითხებს და ვილაპარაკოთ უნდა თუ არა SNG-ზე და მაშინ ძალიან კაფეოთ ჩამოყალიბდით მისი ხელმძღვანელობით, ავი ეს ჩამოყალიბდა თქვათ ჩვენთან მსჯელობის შედეგად, რომ ჩვენ ახაც პეტერბურგში უნდა ვთქვათ, რომ ჩვენი არჩევანი არის ევროსაბჭო. და რომ ითქვა უნდა იცოდეს ჩვენ ძალიან კაფეო არჩევანი, რომ ჩვენი არჩევანი არის დემოკრატია და თუ სხვისი არჩევანი ეს არ არის, ეს მათი საქმეა. და რომ ჩვენ ეს ყველგან უნდა ვთქვათ, მათ შორის სანქტ-პეტერბურგში, მათ შორის დსთ-ს საპარლამენტო შორისო ასამბლეაზე და რომ ჩვენ აქ არაფერი დასამალი არ გვაქვს ამ თვალსაზრისით. ჩემი აზრით ახლა ეს კიდევ ერთხელ მნიშვნელოვანი პოლიტიკური გადაწყვეტილება კი არ იყო, მნიშვნელოვანი ტაქტიკური გადაწყვეტილება იყო, როგორი უნდა ყოფილიყო ჩვენი გამოსვლა ამ ჩვენი კოლეგების წინაშე, თან ეს უბრალოდ კი არ იყო, ჩვენ მოწოდება იყო ასეთი რომ ამ დროს ეს ის პერიოდია, როდესაც ევროსაბჭოს გაწევრიანებაზე ყველა დსთ-ს ქვეყანა მუშაობდა. ეს პერიოდი არ არის, დღევანდელი პერიოდი არ არის, როდესაც ევროსაბჭოს სხვები მნიშვნელოვნად დაშორდნენ. ანუ ეს ის პერიოდია, როდესაც რამდენიც მეღო ცენტრალური აზიის ქვეყნები არ არა, ნუ ახლა ამ გეოგრაფიულად ევროპის ქვეყნებზე და ბელორუსის ჩათვით. მოჩვენს ყოლა. ამიტომ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ხო ამ შემთხვევაში ტაქტიკური შეიძლება, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არჩევანი და აი ამას ყველაფერს ამ შეხვედრებს აი ამ პერსონალურ მონაწილეობას, აი ამ გამოსვლებს ცხადია ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა.
იყო თუ არა გარკვეული წენა, მაგალითად რუსეთის დელეგაციის მხრიდან ამ განცხადების შედეგად, რომ აი თქვენ გინდათ იქეთ, ჩვენთან არ გინდათ ყოფნა, იყო ამისთანა გამოხმარება. აი გადაწყვეტი ჩვენი მაშინდელი ზურაბჟვანის გამოსვლის მთავარი შინაარსი ის კი არის, რომ მეთა ჩვენი გერბინა და თქვენ აქ დარჩით. ჩვენ გამოსვლა შინაარსობრივად ძალიან კარგად იყო, ასე ვთქვათ, სტრუქტურირებული, რომ ჩვენ ყველა უნდა შევიდეთ იქ და კი ბატონო, ჩვენ შეიძლება რაღაცა ლიდერები ვართ, მაგრამ მოდი, როდი თქვენ შემოდით. აი ეს იყო ასე ვთქვათ. მე თვითონ რუსეთი უკვე იყო მაპერი, ხო, ტაქტიკურად სწორად იყო აგებული რა შემთხვევაში, ამ შემთხვევაში საუბარი კი არ არის ფიზიკურად და ორგანიზაციულად ფორმალურად ყოფნაზე, არამედ ევროპულ არჩევანზე საუბარია ამ შემთხვევაში. მიტომელიც უკვე მაშინ და ჩვენზე ადრე გაცილებით 1-2 წლით ადრე თუ არ ვწდები უკრაინა გაწევრიანდა, მანამდე მოლდოვაც გაწევრიანდა, ამიტომ უკვე ეს პრინციპში იყო პროცესი, რომლის შეჩერებაც იყო შეუძლებელი. მოლდავაც გაწევრიანდა, უკრაინაც გაწევრიანდა, თავისთავად რუსეთიც გაწევრიანებული იყო, მაგრამ საქართველოს გაწევრიანებას ევროსაბჭოში რომ ამბავი მოყვა, ასე ვთქვათ, პირობითად არც ერთი სხვა გონი გაწევრიანებას ამდენი ამბავი არ მოყოლია. და ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე ვფიქრობ, რომ დღესაც ჩვენი პოზიცია უნდა იყოს, რომ აი ეს არის ევროპა, პოლიტიკურ ევროპაზე ვსაუბრობ ახლა და ჩვენ ვფიქრობთ აი ამ ქვეყნებთან საუბრის დროს, თქვენი ადგილიც იქ არის. მაგრამ თქვენ გინდათ თუ არა ეს ჩვენ ხო ვერ გადავწყვეტთ გადასაზღვრებით. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენ კი ვფიქრობთ, რომ ჩვენი ადგილი იქაა და თქვენი ადგილი იქ არა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ყველა ჩვენთაგანის ადგილი იქ არის, რომ ესა ყველაზე სწორი არჩევანი, მაგრამ ახლა დანარჩენს უკვე ჩვენ ვერ გადავწყვეტთ თქვენს მაგებად. ჩვენი საუბარი ამ საკითხზე, პოლიტიკურ ევროპაზე, არ უნდა იყოს კონფრონტაციული, თქვათ ის რაც ვფიქრობ, რომ ჩვენი პოლიტიკური შეცდომა იყო, ჩემიც მათ შორის 2003, თქვათ, სანამდე ამ პროცესში მონაწილეობდი, უშუალოდ 2007 წლის ბოლომდე, როდესაც ჩვენი ეს რიტორიკა, ასე თქვათ, ჩვენ პოლიტიკურ ევროპული პოლიტიკურ არჩევანზე იყო კონფრონტაციული. რომ ჩვენი ადგილი იქაა და თქვენი ადგილი გარა, ეს იყო დაახლოებით საუბარი გლეხურად თქვათ და ეს არ არის სწორი, ჩვენ დაუბრუნდა დაიმსაუბარს, რაც ჰქონდა ჩვენ ეს 99 წელი კი არ არის, 97 და 98 წლები არის. ჩვენი ადგილი იქ არის, თქვენი ადგილიც იქ არის და ჩვენ ხო ვერ გადავწყვეტთ ახლა თქვენს მაგივრად. ჩვენ ასე ვხედავთ და ჩვენ ასე ჩვენ იქ ხედავთ თქვენ ხედავთ. იმიტომაც დღესაც ჩვენ გვუმეორებ ჩვენ სომეხ პარტნიორებს, რომ სომხეთი ჩვენთვის არის ევროპული და არა ევრაზიული ერი, მაგრამ ეს გადაწყვეტილება თვითონ სომხებმა უნდა გააკეთოთ. ხო. ახლა აქ კიდევ ერთხელ მეორებ, ეს არ არის უბრალო რიტორიკა, აი ეს პოლიტიკური არჩევანი, ასე ვთქვათ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფუნდამენტალური საკითხია და ჩვენ ამას დაუბრუნოთ ის არაკონფრონტაციულობა, რაც თავის დროზე გქონდა. კიდევ ერთხელ ჩვენ ხომ ვერ გადავწყვეტთ ახლა მაგ პირობითად, შენ სომხეთს მაგალითი მოიყვანე, მაგრამ თქვათ რუსეთის ეს პოლიტიკური არჩევანი იქნება თუ არ იქნება. ეს ჩვენი გადასაწყვეტი არ არის, მაგრამ ის რომ რიტორიკა რაც ჩვენ გქონდა, თქვათ ძალიან ხმამაღალი სამწუხაროდ, რომ ჩვენი ადგილი იქ არა, თქვენი ადგილი იქ არა, ასე შემდეგ, ეს ჩვენ სამწუხაროდ ძალიან ძვირი დაგვრჩა. ეს სომხეთი ვახსენებდა, ნუ გასაგები მიზნების გამო ამ ევროსაბჭოსთან დაახლოების პროცესი სომხეთმა და აზერბაიჯანმა ჩვენზე ადრე დაიწყო. მაგრამ მე ისე მოხდა, რომ ჩვენ არ ამხოლოდ დავეწიეთ, არამედ გავუსწრეთ კიდევაც მათ. როგორ მოხდა ეს და რა გარემოებებში? რატო როგორ მოახერხეთ ჩვენ ეს? იყო ეს პარლამენტის დამსახურება და პარლამენტის ევროპული, ასე ვთქვათ, სული და ხაი და რაც დაინახა. თავისთავად, ნუ ჯერთი თავიდანვე მე ვფიქრობ ევროსაბჭოს ევროკავშირის ქონდა პოლიტიკური გადაწყვეტილება მიღებული, რომ თუ ევროსაბჭოში გაწევრიანდებოდა კომისია, რომელიმე ქვეყანა გაწევრიანდებოდა სამი, მე ვფიქრობ, რომ ეს ფუნდამენტალურად თქვა პოლიტიკურად ეს გადაწყვეტილება ქონდათ მიღებული თავისთვის. ტაქტიკურად ყოველ შემთხვევაში. შესაბამისად, თუ საქართველოს არ იქნებოდა ამისთვის მზად რაღაც მომენტისთვის, მე ამ გონია, რომ ამ სომხეთთან აზერბაიჯანის ევროსაბჭოში გაწევრიანებაზე სერიოზული მსჯელობა იქნებოდა. ამას სჭირდებოდა თქო რაღაც პირობითად ლიდერი და ეს ლიდერი საქართველოს და საქართველოს პარლამენტი არ მოჩნდა იმ მომენტში და ნუ შესაბამისად ბუქსიტიც კიდე შეიძლება ითქვას. კიდა პიროვნული ურთიერთობების დონეზე, გინდ საპარლამენტო დელეგაციების მუშაობის დონეზე და მითუმეტეს თქვათ საქართველოს პარლამენტის როგორც დემოკრატიული ინსტიტუტის მნიშვნელობის დონეზე. და გარკვეულ ეტაპზე ალბათ შევარდნაძის ფაქტორმაც ამ თვალსაზრისით ითამაშა როლი. შევარდნაძის ფაქტორი მანამდე იყო ბევრი ფუნდამენტალური და მნიშვნელოვანი, მე ასე ვფიქრობ. ქვეყნის იქამდე მიყვანაში. ამ პროცესის 92-დან 95 წლამდე
საქართველოს საერთოდ არ ჰქონდა არანაირი როლი საგარეო პოლიტიკაში შევარდნაძის პიროვნული ფაქტორის გარდა. საერთოდ არანაირი როლი არ ჰქონდა ჩვენ. შევარდნაძის პიროვნული ფაქტორის გარდა საქართველო მსოფლიო პოლიტიკურ რუკაზე არ არსებობდა. ამწუხა. მაგრამ კიდევ ცნობილი როგორც წერან გითხარი, მარტო შევარდნაძის ფაქტორის გამო საქართველო ევროსაბჭოს წევრი ვერავითარ შემთხვევაში ვერ გახდებოდა. ეს ბევრად უფრო ფუნდამენტალური არჩევანია. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თავის თავად ცხადია, მათ თავის ტაქტიკური გადაწყვეტილებას მიღებული ჰქონდათ. დღევანდელი ევროკავშირი რომ იყოს, ახლა გულწრფელად რომ ვთქვა, კაცმა არ იცის, ჩვენ ევროსაბჭოს წევრობა მოგვიწევდა თუ არა ტაქტიკური თვალსაზრისით. ბევრად უფრო რთული სტრუქტურა ეს ევროკავშირში ნასული. ევროკავშირი კი, მაგრამ ევროსაბჭო მაინც ერთად იგივეა ეს. ერთად იგივეა, ყველასთან კარგად გესმოდეს, რომ ევროსაბჭოს, ანუ პირველად ევროპის საზღვრების გაფართოებას ფუნდამენტალურ გადაწყვეტილებას იღებს რამოდენიმე ევროკავშირის რამოდენიმე წამყვანი ქვეყანა და ეს კარგად მოგესმოდეთ. არა, მე უბრალოდ ის ვიგულისხმე, რომ აქ კრიტერიუმები დაზევრიანების გაცილებით უფრო ნუ გასაგებია, ხო, მაგრამ ახლა შემოსაზღვრავდე გეოგრაფიას და მე რა უნდა გიქნა. მაგრამ ეს გადავლახეთ წარმატებით, რაც ალბათ ჩვენი გვაძლევს მომავალი რაღაც ჩვენი ოპტიმიზმის საფუძველსაც. 98-19 წლები, როგორ მივედით გაწევრიანების პროცესამდე, 19 წელი იყო განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი და აქ არის რამოდენიმე თარიღი, რომელიც არის გამორჩეული. ფიქრობდი, იღებდი მონაწილეობას ზურასთან ერთად, ბატონ ზურაბ ჟვანიასთან ერთად ამ პროცესებში, მაგალითად 99 წლის 23 იანვრის ხტომა გამორჩეული და შემდეგ ევროპის სასახლეში ჩვენი გაწევრიანების დასრულების ცერემონია 27 აპრილი. დროშის აღმართვა. ხო, ამასთან დროშის აღმართვა და ამის შემდეგ ჩვენი, ასე ვთქვათ, ქართული ხმების. Ну, გამორჩეული მაინც 23 იანვარია. ამ დროს ორი დელეგაცია წავედით საფრანგეთში. ესე ერთი დელეგაცია სტუმრად ვიყავით საფრანგეთის პარლამენტთან რამოდენიმე დღით ადრე და ნუ შესაბამისად შემდეგ შევუერთდით მეორე მთავარ დელეგაციას, რომელიც სტრასბურგშია. ჟვანეს ხელმძღვანელობით ამ შესაძამისად მოდი დიდი სამუშაო უძღოდა მას უყველაფერს, მაგრამ თქვა თვითონ ეს 23 იანვარი განსაკუთრებულად გამორჩეულია სადება გამოსვლისთვის, ამ გამოსვლის გავლა კვლავ ისე როგორც ის კიდევ თქვით და ძალიან სტამბეზდავე გამოსვლა იყო ხო თავისთავად ნათელია დამთავრებული იმ სიტყვებით. ჩვენ ბევრჯერ ვიმუშავია, ბევრჯერ ბევრი რამ შეგვისწორებია ამ პერიოდის განმავლობაში. ჩვენ გვქონდა ჩამოყრილი უკვე რამოდენიმე ფაბულა გამოსვლის თვათ ინვესტორებისთვის თვათ და ასე შემდეგ, რაც ჩვენი სასაცილო სახელები ჰქონდა ყოველი მათგანისთვის. ზღვა ამაზე კამერის წინ ლაპარაკობს, ფაბულები იყო რა, ესე თქვათ პირობითად ლაპარაკობ თუ უცებ ზურაბ ჟვანიას ხალხო უნდა ქონოდა გამოსვლა პირობითად დასავლელი ინვესტორის წინაშე იყო ამის ჩარჩო. აღმოსავლელი ინვესტორის წინაშე იყო ამის ჩარჩო. თქვა ეს ევროპაში თუ იყო ამის პოლიტიკური გამოსვლის ჩარჩო იყო ნებისმიერ ენაზე ამის ყველაფრის პოლიტიკური ჩარჩო გამზადებული იყო და მათ შორის ამ პოლიტიკური გამოსვლების ჩარჩოებით ბევრი ასეთი გამზადებული იყო რამოდენიმე. ეს არის იყო თქვა ჩარჩოებიდან, რომელზე თქვა მანამდე ნამუშევარი იყო ეს თვითონ თავი და ბოლომდე თვითონ მოამზადა სხვა ნებისმიერ გამოსვლისგან განსხვავებით, იმიტომ იმას პირობითად ვიცხედით გამოსვლის და წერილის წერას, ну გამოსვლის მაინც დიდი იყო რამოდენიმე ადამიანი და მე მასთან ერთად ვამთავრებდით. ეს თავი და ბოლომდე თვითონ მოამზადა და თავი და ბოლომდე იყო განსაკუთრებული. აი ეს იანვრის გამოსვლა. იანვრის გამოსვლა. შესაბამისად თვითონ მოამზადა. მე ვნახე წინა საღამოს, ცხადია დაწერილი გამოსვლა ბევრად უფრო ნაკლებად შთამბეჭდავია ხოლმე ვიდრე თქვა თვითონ უშუალოდ მოსმენილი, მაგრამ მე მეტად ზურას შესრულებული. ხო, მაგრამ ეს დაწერილიც კი იყო უკვე ძალიან შთამბეჭდავი და ნუ შესაბამისად ძალიან მაგრად მომზადებული და გაკეთებული ხარ, რომ კი არ მინდა რომ შეიძლება არ ქონდა რაღაც ასეთი სულელები, მაგრამ ძალიან მაგრად იყო მომზადებული ეს ყველაფერი და ყველანაირი ყველა ამ მეორე დღეს შესაბამისად ამ გამოსვლას დიდი თქვა მოლოდინის. ანუ ეს სიტყვები ცნობილი მის შორის ეს სიტყვა ეს სიტყვები მისი მოფიქრება ამ სიტყვებმა ასე თქვა იმდენად მნიშვნელოვანი იმდენად ახსოვს ყველას და დანარჩენებს არ ახსოვს გამოსვლის მთელი შინაარსი და ნაწილი, მაგრამ სინამდვილეში მარტო ეს სიტყვები არ არის. მთელი ეს გამოსვლა, მთელი ეს ბრძოლა პოლიტიკური ევროპის, თქვა, შემადგენლობაში ჩვენი ყოფნისთვის და საყოველო ჯამში
მე ვარ ქართული, მასაკერანი ევროპელი ვარ, ვარ ევროპელი, აი ეს ამით დამთავრებული, როგორც ადრე გამოსვლა ინგლისურად იყო და ძალიან მაგარი გამოსვლა იყო მოგეთ. მაგრამ ეს სიტყვები მან ინგლისურად თქვა? არა, ეს ქართულად. ეს ქართულად თქვა, ხო, ასე მახსოვრა. ინგლისურად ჩეკა, მე ქართულად გაიმეორა. გაიმეორა. ეს იყო მნიშვნელოვანი, რომ მე მინდა აქ ამ ევროპის სასახლეში იმას European Dome შენობას, საპარლამენტო ასამბლეის სასახლეს, ესე იგი. როგორ იქნება ეს კატეგორიული, მოგეთ რაც არის რა. Duomo. აქ მე მინდა რომ ესე გავიგონოთ ქართული სამსა და სკლან ჯორჯიან და ფორამ ევროპიანა გამეორა. ქართულად რომ კიდე ზოგიერთ თვითონ დანარჩენი ნაწილი დასაწყის. ასე იყო ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი. იქნა მიღებული ეს პრინციპული გადაწყვეტილება, რომელიც საბოლოოდ გაფორმდა მერე სამიშვის, ხო, აპრილში 27 აპრილს. იმ სტომას თუ ესრებოდა ჟვანია და შენს თუ ესრებოდა 27 აპრილს. ქართული ხმები იყო და ქართული 27 აპრილს მე არა და სულად იყო არა არასულად იყო. მეორე ირაკლი მანაღაშვილის კანდიდატი. ირაკლი ნაციონალისტი. ხო. შევარდნაძე იყო თვით. ხო, არა, ეს უკვე ასე თქვათ სამთავრობო დელეგაციაში თუ არ ვცდები. შევარდნაძე და ჟვანი ბროდ ვერ იქნებოდნენ დელეგაციაში იმით უმეტეს. მე ნამდვილად აღფიქრვა და არ ჟვანი არის ჩემი აზრით. ზურა, ჩვენ ვისაუბრეთ ამ მაგრამ ახლა იმიტომ კი არა რომ თქვათ ჟვანიაც ვახდიმე თქვა 23 ამორ და ამიტომ არის ეს მნიშვნელოვანი. ეს უკვე გადამწყვეტი და ეს უკვე საქართველოს თქვათ მწარდია აპრილის მნიშვნელოვანი დაფორმალურება ამ პროცესის, მაგრამ საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული იქნა განმარში და შესაბამისად ეს ბელოვრო მნიშვნელოვანი დღე იყო ჩემი აზრით. კი, რა თქმა უნდა. არა, გასაგებია რომ იმ გადაწყვეტილების გარეშე 27 აპრილი ვერ შედგებოდა. ჩვენ ვისაუბრეთ უკვე პიროვნებების პიროვნულ როლზე, ვისაუბრეთ ზურაზე, ლენი ფიშერზე. ორი სიტყვით რომ შევაჯაროთ ეს პიროვნული ფაქტორის მნიშვნელობა. რამდენად მნიშვნელოვანი იყო ეს შენი შეფასებით? როგორც გითხარით ანა თორნაძე, პიროვნული ფაქტორი, პიროვნული შარმი, თქვათ, დელეგაციის წევრების, რაპორტიორების, იმათი დელეგაციის, ევროსაბჭოს დელეგაციის წევრების ან მათი რაპორტიორების შევარდნაძის, მითუმეტეს ზურაბჟვანის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, მაგრამ სრულიად ვარ დარწმუნებული, რომ მთავარი ფაქტორი იყო პარლამენტი როგორც ინსტიტუტი იმ პერიოდში. და ზურაბჟვანის როლი საქართველოს ევროსაბჭოში გაწევრიანებაში მისი გამოსვლაში კი არა და მის თქვა ლენი ფიშერთან შეხვედრაში კი არა იმაშია რომ პარლამენტი იყო ისეთი ამაშია მისი თქვა განსაკუთრებული როლი იმაშია რომ პარლამენტი ინსტიტუციონალურად დღესაც ზუსტად ისე მუშაობს ფაქტურად იგივე კალენდრით რაც მაშინ შეიქმნა და დადგინდა ერთხელ და სამუდამოდ მადლობა ვერც და არავის არა აქ იმის აზრი რომ თქვათ ოპოზიციის წევრი არ უნდა მონაწილეობდეს თქვათ რომელიმე კომიტეტის მაგალითად პირობით და ამიტომ ამაში მისი როლი ბევრად უფრო ფუნდამენტალური იყო და ყველაფერი დანარჩენიც ამან განსაზღვრა ის რომ ის ამ პარლამენტის თავმჯდომარე იყო რომელმაც საფუძველი ჩაუყარა საქართველოს საპარლამენტო ტრადიციებს რომ ის იყო ამის ყველაფრის თავი და თავი ის იყო ამის ყველაფრის შემოქმედი ამან შექმნა სწორედ ყველაფერი დანარჩენი ახლა შენ აქ პირობითად თქვათ საპარლამენტო სტრუქტურა არ ქონდეს მაგრამ შარმი ქონდეს ამით ლენი ფიშერს ყოველ შეაბა ა ეს უბრალოდ ხელს უწყობს თავის ფუნდამენტი არის რა თქმა უნდა ამ მისი როლი ამ პროცესში ის რომ მისი იყო პირობითად თავარი მომლაპარაკებელი განსაზღვრა ამ საქართველოს პარლამენტმა რომ ის იყო საქართველოს პარლამენტის და საქართველოს პარლამენტარიზმის და საქართველოს საპარლამენტო ტრადიციების ფაქტურად შექმნა და რაც იმაშიც მნიშვნელობდა მაგალითად რომ ჩამოსული დელეგაციები ევროსაბჭოდან თავისუფლად ხდებოდნენ ოპოზიციას იღებდნენ ასე თქვა მათგან ალტერნატიულ ინფორმაციას, შეფასებებს. ერთი კითხვა მინდა ცოტა სხვა კუთხიდან დავსვა. როგორ შეაფასებდი მაშინდელი აჭარის ხელმძღვანელობის დამოკიდებულებას აი საქართველოს ამ პროცესისადმი? საერთოდ არ მეღარა შეაფასებდი, რაშოში არიან. რაშოში ასლან აბაშიძე ამ პროცესს. უწყობდნენ ამას ხელს თქვა, იმიტომ რომ რამდენიც მე ვიცი ეს ხელმძღვანელის დელეგაციები ევროსაბჭოდან აჭარაში იმყოფებოდნენ თქვა. თავისთავად ორგანიზებული ჩვენ ხადია ძალიან კაფიოთ გვესმოდა აჭარაში არსებული პრობლემები მაშინ მე მითუმეტეს აჭარის დეპუტატიც ვარ იმავდროულად ამ დროს თელეს პრობლემ ძალიან კაფიოთ გვესმოდა მაგრამ ჩვენ ახლა არავითარ შემთხვევაში საქართველოსში ჩამოსულ ადამიანს უარს არ ვეთქოდი აჭარის სტუმრობაზე მაგრამ ევროსაბჭოს მაშინ ჰქონდა ევროპული ქვეყნების რეგიონების
ასამბლეაც, სადაც აჭარა აქტიურად მონაწილეობდა, მაგრამ კიდევ ერთხელ მეორებ ეს საერთოდ ნულოვანი როლი ჰქონდა აჭარის მაშინდელ ხელმძღვანელს ასლან აბაშიძეს საქართველოს ევროსაბჭოში გაწევრიანებაში. ასლან აბაშიძეს რამე როლი რომ ჰქონოდა, ჩვენ მივიღებ ევროსაბჭოში. ხო, როლი არ ჰქონდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაც წინააღმდეგობა არ გაუწევდა. რა უნდა გაიცხო? ხო. Ну, რაღაც ეთქვა მაგალითად იმ გენდისთვის, რომ აი დემოკრატიულად არ მეცევა ცენტრალური ხელისუფლება და რაღაც, მაგრამ ამისთან რამე არ ყოფი რამდენიც მივიცი. ჩვენ ახლა თავს სირაქლემას პოზიციაში ვარ ჩავიყენებ და ყველას ჩვენივრად ესმოდა, რომ თბილისი ბათუმს და აჭარას ბოლომდე ვერ აკონტროლებდა, რა პრობლემებიც ჰქონდა, ყველას კარგად ესმოდა თავისთავად შევარდნაძეს ამ პროცესებისას, რომ ჰქონდა თავისი დამოკიდებულება, თქვა სააკაშვილისგან განსხვავებით და ფიქრობდა, რომ თქვა ეს უფრო რაღაც ესე თქვა დაბალანსების გზით უნდა გადაწყვეტილიყო. მე ვფიქრობ, რომ ევროსაბჭოს ხელმძღვანელობამ და ევროკავშირის ქვეყნებმა ძალიან დეტალურად იცოდნენ ჩვენი მაშინდელი პრობლემები. მე საერთოდ ვფიქრობ, რომ ასლან აბაშიძე საერთოდ შეეძლო რამენაირად საქართველოსთვის ხელი შეეშალა ევროკავშირში, ევროსაბჭოში გაწევრიანებას. საერთოდ ამაზე არ ვფიქრობ. და დადებითი როლი, დადებით როლს რომ ვერ ითამაშებს ახლა ასლან აბაშიძე ამ საქმეში, ფუნდამენტალურია. კი იყო ევროპის რეგიონების ასამბლეა, შესაბამისად ერას მოედანიც არის ბათუმში. ასლანი ზულამობდა ხოლმე, აი მე პირველი გავწევრიანდი ევროპაში, მაგრამ ეს ბოდიშა ბალამუტია. რა შეეხება სეპარატისტულ რეგიონებს, აფხაზეთს და ცხინვალს, იქაც დადიოდნენ ეს დელეგაციები, აი იქიდან რა გამოძახილები დაბრუნდებოდნენ და იმათ რა დამოკიდებულება ჰქონდა დაპროცესების მიმართ? მათი პოზიცია იყო, რომ ჩვენ ეს არ გვეხება. ერთი მხრივ ალბათ შეხვედრებში მონაწილეობა არ მივიღია, მაგრამ ახლა ჩვენ რაღაც მომენტში შეიძლება ჰქონდა ილუზია იმის, რომ თქვა თუ ჩვენ ვეტყოდით პირობითად აფხაზებს, რომ მცირა, აი მოდი ჩვენ ერთად გავწევრიანდეთ ევროსაბჭოში ან ევროპაში, ეს რაღაცნაირად მათ პოზიციას რამეში შეარბილებდა, მაგრამ ახლა ეს არ აღმოჩნდა. თქვა გამართლებული ახლა ჩვენ ამ პროცესს, ამ საქმეს ცალკე და რეალურად უნდა შევხედოთ. ხა კიდევ ერთხელ მეორებ, ამას საქართველოსთვის ევროსაბჭოში გაწევრიანებაში ხელი არ შეუშლია და ვერ შეგვიშლიდა ვერავითარ შემთხვევაში, მაგრამ არ ვიცი მართალი უნდა ხა ახლა ამან ცოცხალია, ჩვენ არავის უარს არ ვეტყოდით თქვა ამ რეგიონებში სტუმრობაზე. მე მგონი ეს უფრო ძირითადად იყო პოლიტიკური მისიები იქაურვითარების შესასწავლად, თქვა ვიდრე რაღაც საქართველოს საბოლოო გადაწყვეტილების მისაღები. ისინი ასე უფრო ფიქრობენ. გაწევრიანდა საქართველო ევროპის საბჭოში, ამის შედეგად რაღაც გარკვეული ვალდებულებები აიღო როგორც პარლამენტმა, ასევე მთავრობა. როგორ დაიწყო შემდგომში აი ამ ვალდებულებების განხორციელება? იყო მიღებული რაღაც სპეციალური გეგმა ამ პროცესების? იყო კონვენციებთან ჩვენი შეერთების რაღაც განრიგი, კანონების მიღება? აი ამის აღსრულების პროცესი როგორ მიმდინარეობდა 2019-ის შემდეგ? შესაბამისად ევროსაბჭოს წევრობა თვალისწინებს ევროპის კონვენციებთან შეერთებას, პირველ რიგში ადამიანის უფლებების დაცვის კონვენციასთან, ასე შემდეგ, ესე კითხვა მისგან გამომდინარე დოკუმენტებთან და შესაბამისად ეს აკისრებს, ეს გაძლევს არამარტო თქვა რაღაც დამატებით უფლებებს, არამედ ეს გაძლევს, ეს აკისრებს უმაღლეს დამატებით ვალდებულებებს სახელმწიფოს, მათ შორის პირველ რიგში ცხადია. და შესაბამისად ეს პროცესი საქართველოში ძალიან მარტივად მიდიოდა, ხო ამაში არ მახსენდება რომ რამე პრობლემა ჰქონოდა. პარლამენტში კი და მთავრობაში საკმაოდ მტკივნეული რეფორმები იყო გასატარებელი. Ну, ახლა ეს ბუნებრივი, ახლა მე აღგონია რომ ამას ჰქონდა რამე ვთქვა ესეთი ფუნდამენტალური შინაზო, არ გავაკეთებ კი არა, შეიძლება იყოს საუბარი რომ აი ვერ გავაკეთებ, ან ახლა ვერ გავაკეთებ, ან ცოტა ხანში გავაკეთოთ, მაგრამ ამას არ ჰქონდა რაღაც პრინციპული წინააღმდეგობა საქართველოში, არავისგან. მე ნამდვილად არ მახსენდება რომ ამას რაღაც პრინციპული წინააღმდეგობა ჰქონდა, რომ ვიმეს ეთქვა რომ ცირა მოდი ეს არ გავაკეთოთ. ეს არ გავაკეთოთ ამის და ამის გამო, ასეთი რამე საერთოდ არ მახსენდება. როგორ შეაფასებდი შენ ქართული ეკლესიის როლს აი ამ პროცესში და მისი უწმინდესობის როლს? ეკლესიის მესვეურებთანაც ჰქონდათ შეხვედრები? ევროსაბჭოს დელეგაციებს და ევროსაბჭოს რაპორტიორებს ხადია საქართველოს შეხვედრა ჰქონდა ყველასთან. ამაში იყო ვთქვათ საქართველოს გაწევრიანების სიადვილი, შეიძლება ასე ნუ ახლა ადვილი კი არ იყო ეს საქმე, მაგრამ მათ შორის რა პოლიტიკური სიადვილი ამაში ნამდვილად იყო, იმიტომ რომ ჩვენ არასდროს ცხადია არ ჰქონდა საქართველოს მრავალფეროვნების სტუმრებისთვის კაფეო წარდგენის პრობლემა.
და შესაბამისად საქართველოს საზოგადოება მთლიანად ითამაშა მნიშვნელოვანი და ფუნდამენტალური როლი საქართველოს ევროსაბჭოში გაწევრიანებაში. დაწყებული ცხადია პირველ რიგში პარლამენტიდან და პარლამენტისგან და პარლამენტის უმრავლესობისგან გაგრძელებული ოპოზიცია და შემდეგ გაგრძელებული საზოგადოების თლიანად შემადგენლობით და მათ შორის ეკლესიით და საპატრიარქოთ. ყველა მიიღო ამაში თავისი მნიშვნელოვანი როლი. ზურა ნელა უახლოვდებით ჩვენს ასოციაციას ეკლესიის როლი თქვათ კონკრეტულად ევროსაბჭოში გაწევრიანებაში იყო უფრო დიდი, თქვა, ვიდრე ეკლესიის როლი არის საერთოდ საქართველოში, მაგრამ უდაოდ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ყველას მონაწილეობა ამ პროცესში. ისინიც კი, თქვა, ვინც პირობიდან არ ვიცი, მაგრამ საქართველოს პოლიტიკური ოპოზიცია, რომელიც შეიძლება აი ამ შეხვედრებზე უამრავ შენიშვნას გამოთქვამდა, ესეც იყო საქართველოს ევროსაბჭოში გაერთიანებისთვის მხოლოდ დამატებითი ასე ვთქვათ ხელშემწყობი ფაქტორი. ესე იგი, ჩვენ წარმოვიდგინეთ ჩამოსულიყო ევროპაის ან ევროსაბჭოს რაპორტიორი და შეხვედროდა ყველას და ყველას ერთეიივე რამე რომ მეთქვა. თავი დაიღო რაღაცა და რა ხდებოდა ალბათ ყველაზე მეტად ესე სულაც არ მიმოქმედებდა საქართველოს ევროსაბჭოში გაწევრიანების პროცესზე დადებითად. ამიტომ ყველას ხონდა კიდევ ერთ მეორე, მე არც კი ვიცი, ვთქვათ, რა პოზიცია გამოთქვა მაშინ ეროვნულ დემოკრატიულმა პარტიამ, შენ ასლან აბაშიძე ახსენე აღორძინების კავშირი, მაშინ მესამე პოლიტიკური ძალად იყო წარმოდგენილი პარლამენტში და შესაბამისად ისინი იყვნენ ყველა დელეგაციის შემადგენლობაში და შესაბამისად მათ შორის 23 იანვარსაც მათი წარმომადგენლები დელეგაციაში იყვნენ. ამასობაში ეროვნულ დემოკრატიული პარტია ორ პარტიად არის გაყოფილი და უკვე აღორძინების კავშირია სიდიდით მეორე პოლიტიკური ძალა პარლამენტში არის სახალხო პარტია, ეროვნულ დემოკრატიული პარტია და აღორძინების კავშირი და ყველა ესენი წარმოადგენელია ყველა ამ დელეგაციაში. ბუნებრივია, მე სულ არ ვიცი კიდევ ერთხელ ვიმეორებ რა თქვა ხალხმა ამ შეხვედრებზე, მაგრამ ნებისმიერი მათი შენიშვნა საქართველოს ხელთანხმობა წარადგა. წარადგა, იმიტომ რომ სადასტურება არდასტურებდა საქართველოს ევროპულობას. ჩვენ არ ხონდა ამის პრობლემა საერთოდ, რა უბრალოდ იმიტომაც არ ვიცით, მათ შორის რომ სულაც არ ხონდა იმის პრობლემა, რომ საპარლამენტო ოპოზიციისგან არასაპარლამენტო ოპოზიციის რომელიმე წარმომადგენელს რამე ეთქვა. რამე ეთქვა. ხო, სულაც ლაპარაკობდნენ ისინი. ჩამოსულ სტუმრებთან ეტომაც არ ვიცი, საქართველოს არ ვიცი და ჩვენ რომელს გწოდნა და უფრო გასაკვირი იქნებოდა, ასე რომ იქნებ რა თქოს. ნებისმიერი შენიშვნა ამ ხალხთან გამოთქმული ევროკავშირის ევროსაბჭოს წარმომადგენლებთან და ევროსაბჭოს აპორტიორებთან მხოლოდ ხელს უწყობდა საქართველოს ევროპულ სახელმწიფო წარმოჩენას და საქართველოს ევროსაბჭოში გაწევრიანებას. ჩვენ სასარგებლოდ მუშაობდა საქართველოს ჯამში. ესე იგი, აი ეს პროცესი 95-99 წლები ალბათ შეიძლება ჩაითვალოს ერთ-ერთ ყველაზე მეტად წარმატებულ პროცესად, რაც ევროსაბჭოში გაწევრიანებას. ევროსაბჭოში გაწევრიანების, ხო. მაგრამ ეხლანდელი გადასახედიდან ხო არ ხედავ რამის შეცდომებს და რამის გაკეთება ხო არ შეიძლება და უკეთესად, როგორ ვიკრო? იმ დროს. ამ პროცესში თუ საქართველოში? ამ პროცესში საქართველოში, აი, ნუ ამ პროცესში ვერ ხედავ ვერაფერს, ვთქვათ, შენიშნებს, იმიტომ რომ პროცესი დამთავრდა წარმატებით. ამოცანა შესრულდა. 1999 წელს საქართველოს გაერთიანდა ევროსაბჭოში და შესაბამისად დასახული ამოცანა ჩვენ თავიდან ბოლომდე შევასრულეთ. ჩვენ საქართველოს მთლიანად იმის მიუხედავად, რომ ჩვენ შეიძლება ამაში სხვადასხვა როლი ვითამაშოთ, თქვა ზურაბჟვანი ყველაზე მეტი და თქვა ვიღაცა ყველაზე ნაკლები და მათ შორის მეც რაღაცა პატარა როლი, მაგრამ ყველამ ჩვენი როლი ვითამაშოთ, ჩვენ ეს ამოცანა შევასრულეთ და მერთმა ქნასრულ ჩვენ ბევრი ასეთი თქვა ამოცანა გვეკისროს და შემდეგ წარმატებით დაგვესრულებს ჩვენ საქართველოს პოლიტიკურმა კლასმა მიულეთ გადაწყვეტილება, რომ ჩვენ გვინდა ევროსაბჭოში გაერთიანება და ეს 4 წლის თავზე წარმატებით დავასრულოთ. ხო, ბევრი რამ ასე. ბევრი რამ ჩვენს თქვა პოლიტიკურ დღესდღეობაში არ არის სამწუხაროდ წარმატებით შეზრდილი. მიგვევა გადაწყვეტილება, რომ ამ გადაწყვეტილებაში თითქმის ყველა მთელი პოლიტიკური კლასი ყოფილიყავით ერთიანი. მეტნაკლებად კი არა და მე უფრო ბევრად უფრო მეტად ერთიანი თქვა ვიდრე ნაკლებად და შემდეგ ეს ამოცანა ასე წარმატებით შეგვესრულებინოს. სამწუხაროდ ვარაიე ჩვენ ბევრ ასეთ სულ ვერ გავირსებთ. ამიტომ ამ პროცესზე თვითონ ცხადია არანაირი შენიშვნა არ მაქვს. შეიძლება ითქვას ვიღაც, შეიძლება ვიმე თქვას, რომ
უფრო ადრე შეგვეძლო გაწევრიანება, რაღაც უფრო მეტის გაკეთება შეიძლება, შეიძლება კი, შეიძლება არა, ეს დღევანდელი გადასახედიდან ახლა არის ამაზე ადვილი საუბარი, რომ უნდა გვესმოდეს რა მდგომარეობიდან გამოვედით, რა მდგომარეობაში შეიქმნა 95 წლების პარლამენტი, აი წერანაზე ცვილაპარაკე ბიუჯეტზე 95 წლის პირველი ბიუჯეტი იყო, რომელიც მივიღეთ და ასე შემდეგ. ახლა ჩვენ საკმაოდ რთული პერიოდი გამოვიარეთ და კიდევ თქვენ რო კი? კი. შეიძლება რამე შეიძლება და გაკეთებული უფრო სტრაფად. მე ახლა ამაზე ვერაფერს ვერ გეტყვით, მაგრამ ჩვენ ახლა ასე გამოგვივიდა და თქვა, ვისაც შეუძლია რამე უფრო სტრაფად და უფრო უკეთესად. აი გააკეთეს. გააკეთოს ან ამ მანამდე გაეკეთებინა თქვა, ამის შესაძლებლობაც ბევრი იყო. მე ვფიქრობ, რომ ეს ნამდვილად იყო საქართველოს თანამედროვე ისტორიაში ძალიან კაფიოდ დასახული და ძალიან კარგად შესრულებული ამოცანა, პოლიტიკური ამოცანა, წარმატებულად დასრულებული. ჩვენ ასეთი არ გვაქვს სამწუხარო. დიდი მადლობა ზურა, ძალიან საინტერესო იყო შენი საუბარი, როგორც ყოველთვის, რამის დამატება თუ გინდა სიამოვნებით. არა, რო საფუძე. ერთ-ერთი რაც წერამ თქვი დასაწყისში, როდესაც მეგონა რომ უკვე საუბარი ქონდა დაწყებული, სრულად ვარ დარწმუნებული იმაში, რაც თქვი, რომ საქართველოს ევროპული არჩევანი, საქართველოს მრავალთაობებს გაკეთებული ჰქონდათ ადრეც, ანტიკური, ან ბიზანტიური ხანიდან დაწყებული, საქართველოს სულიყო, ასე ვთქვათ, ასპარეზი დასავლეთ და აღმოსავლეთ შორის ბრძოლაში, ან კონკურენციაში, მოდი ასე ვთქვათ, ხანდახან ეს ბრძოლა პირდაპირ უშუალოდ ჩვენს ტერიტორიაზე მიმდინარეობდა, მაგრამ მთლიანად მოსახლეობას, სრულიად დარწმუნებული საქართველოს მოსახლეობას ძალიან კაფიო ევროპული არჩევანი ჰქონდა გაკეთებული შინაგანად ყოველთვის და ამან ითამაშა ფუნდამენტალური როლი. სრულიად ვარ დარწმუნებული იმაში, რაც წერანც გითხარი, რომ საქართველოს მოსახლეობის ევროპული არჩევანი ბევრად უფრო ადრე და ბევრად უფრო კაფიოდ იყო გაკეთებული, ვიდრე თქვათ ეს არჩევანი ჰქონდა მაშინ ასე კაფით ცნობიერებული კაფიოდ საქართველოს მთავრობას მაშინ. მაგრამ კიდევ თქვენ რომ ამ არჩევანს წინ, აი ამ კონკრეტულ არჩევანს, საქართველოს პოლიტიკური ევროპის არჩევანს წინ ვერაფერი ვერ დაუგებოდა საბოლოო ჯამში და ჩვენ მაშინ მხოლოდ და მხოლოდ აღვასრულეთ საქართველოს მოსახლეობის ნება. გავაკეთეთ ეს, მე ვფიქრობ, რომ კარგად და საკმაოდ სწრაფად, ეფექტურადაც მე ასე ვიტყოდი. გავაგრძელებ ბოლო კითხვას. ეს იყო ერთ-ერთი იშვიათი მომენტი საქართველოს თანამედროვე ისტორიაში, როდესაც ჩვენ დავისახეთ ამოცანა და ეს ამოცანა ბოლომდე წარმატებით დავაგვირგვინეთ. და ყველა ეს ადამიანი, რომელიც ამ პროცესში მონაწილეობდა, ვფიქრობ, რომ ბედნიერი და კმაყოფილია ამითაც და ამ პროცესში მონაწილეობითაც, ბუნებრივია. და იმედია, რომ ეს იქნება ჩვენი მომავალი წარმატებების ხარისამოძიებელი. დიდი მადლობა ზურა, ძალიან საინტერესო საუბარია.